მარჯანიშვილის თეატრში კი ბრიტანელი ხელოვანების უპრეცედენტო ინკლუზიური ცეკვის ვორქშოპი გაიმართა, რომლის მიზანიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა პროფესიული განვითარების ხელშეწყობა და მათთან მუშაობა. ინკლუზიური ხასიათის ვორქშოპი პროექტში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ხელოვანების მონაწილეობასაც ითვალისწინებს. აღსანიშნავია, რომ ბრიტანული ქორეოგრაფიული კომპანია კანკოდო მარჯანიშვილის თეატრში სპექტაკლებს 21 და 22 მარტს გამართავს. ინკლუზიური ცეკვა მსოფლიოში სულ უფრო მზარდი პოპულარობით სარგებლობს და ეს არის კიდევ ერთი ძალიან კარგი საშუალება იმისთვის, რომ ჩვენ კიდევ ერთხელ დავანახოთ და დავამტკიცოთ, რომ შესაძლებლობები სინამდვილეში შეუზღუდავია. აქედან გამომდინარე დღევანდელი ვორქშოპის დანიშნულება ძალიან დიდია და მნიშვნელობა და თითოეული ჩვენთაგანი აქ მიღებულ გამოცდილებას აუცილებლად გავიტანთ დამოკიდებულების მიღმა, რაც მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს თანაბარი პირობების დამკვიდრებას ჩვენს ქვეყანაში. We're from Candoco Dance Company. ჩვენი ცეკვის კომპანია 20 წელზე მეტია, რაც არსებობს, ის პროფესიონალი მოცეკვავეებისგან შედგება, რომელთა შორის უნარშეზღუდული ადამიანებიც არიან. ჩვენ ვდგამთ სპექტაკლებს და დავდივართ გასტროლებზე სხვადასხვა ქვეყნებში. ჩვენი მიზანია ქართულ პროფესიონალ თუ არაპროფესიონალ მოცეკვავეებსა და მსახიობებს ჩვენი ცოდნა და გამოცდილება გავუზიაროთ. ეს არის ძალიან პრაქტიკული ვორქშოპი იმის შესახებ, თუ როგორ ჩავრთოთ შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანები ქორეოგრაფიულ პროცესებში. იმიტომ რომ ადამიანებს ძალიან დიდი კრეატიული პოტენციალი გააჩნიათ საქართველოში და აი ამ პოტენციალის გამოყენება მაქსიმალურად უნდა მოხდეს და სწორედ ამ მიზანს ემსახურება ეს ვორქშოპი.